ანაკლიაში რიგით მესამე კემპ ოლიმპიადა პატრიოტი 2011 გაიმართა. ამ ეტაპზე მონაწილეობა 300-მდე ბავშვმა მიიღო. ქართველ მოზარდებთან ერთად ოლიმპიადაში მონაწილეობდნენ ბელორუსი პატარებიც. კემპ ოლიმპიადები მთელ მსოფლიოში ტარდება და სხვადასხვა ქვეყნის ბავშვთა დამეგობრებას ისახავს მიზნად. ანაკლის ბანაკში დღეს დილა უცნაურად დაიწყო. განგაში ზარმა ბანაკის სამასივე პატრიოტი გარეთ იხმოდა, მათ კემპ ოლიმპიადაში მონაწილეობისკენ მოუწოდა. იწყება კემპ ოლიმპიადა 2011! კემპ ოლიმპიადა 2011-მა სტარტი დილის 9 საათზე აიღო და მასში მონაწილეობას 14 გუნდი იღო. კალათების გადატანა, ბაგირის გადაწევა, მაშველი რგოლები, ამ და სხვა სახის შეჯიბრებებში ბანაკის თითქმის ყველა წევრი მონაწილეობდა. მათ შორის იყვნენ როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ბავშვებიც, რომლებიც ანაკლის პატრიოტთა ბანაკში სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოვიდნენ. საინტერესო თამაშია, ძალიან მომწონს. მიხარია, რომ ზაფხულის გატარება სწორედ ანაკლიაში მიწევს. ქართველი ბავშვები ძალიან მეგობრულები არიან და კარგად ვერთობი. მართალია მიიღებ მონაწილეობას, მაგრამ მაინც ძალიან ვერთობი. ჩემს მეგობარს გულშემატკივრობ. თავს უსტად გრძნობდი და ამიტომ ვარჩიე მხოლოდ გულშემატკივრობა. ეს ყველაზე მაგარი ბანაკია, სადაც კი აქამდე ყოფილვარ. კემპ ოლიმპიადა ანაკლის ბანაკში წელს უკვე მესამედ ჩატარდა. მას სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და სპორტული და გასართობი თამაშების ასოციაცია რუსთავიორთან ერთად მართავს. სახალისო თამაში მთავარი გუნდურობის პრინციპია. ეს თამაშები არის ისეთაირად დაკომპლექტებული, რომელიც ხელს უწყობს აქ დამსვენებელი ბავშვების დამეგობრებას, თვითონ ისტორიაც ამ თამაშების წარმოშობის პირდაპირ უკავშირდება სხვადასხვა ეროვნების და სხვადასხვა ჯგუფების ადამიანების დამეგობრებას და ერთ გუნდში მათ გაერთიანებას, რომელიც წარმატებით განხორციელდა. ჩემპი, ბელაი, ფენიქსი, შპილკა, გრენდაიზერი გუნდების სხვადასხვა უცნაურ სახელებს შორის ყველაზე მეტად ორგანიზატორების ინტერესი გუნდმა ბელა გრუზიამ გამოიწვია. ბელარუსიდან ჩამოსულმა მოზარდებმა საკუთარ ნაკრებს სახელი საქართველოს სიყვარულის ნიშნად შეურჩიეს. იმედი მაქვს, რომ ჩემი გუნდი მოიგებს. ძალიან მომწონს აქაურობა. ულამაზესი ადგილია, ასეთი ბუნება და ზღვა არსად მინახავს და თამაშიც ძალიან მხიარული.